მოგესალმებით, ჩემოძიება ფასება, მე ვარ ნინი და დღეს მე და თქვენ აქ გვექნება ძალიან გემრიელი თევზის მუკბანგი. ანუ ეს არის სტანდარტული, ასე ვთქვათ, ნაბორი გემრიელობების. ანუ აქ მაქვს კარტოფილი მოხარშული, მაქვს მჟავე კიტრი და მაქვს თევზი. მე მაგალითად გიჟდები ამ დუეტზე. თქვენი არ ვიცი, დამიწერეთ კომენტარებში თქვენ როგორ ხართ. და ძალიან წყურია და ამიტომ მოდი წყალსთავლებ და ახლა წარმოიდგინე თქვენ ადამიანს, რომელსაც ძალიან წყურია ამ მუკბანგამდე რა მოვა მუკბანგის მერე. მე საერთოდ თევზი არ მიყვარს, ბევრჯერ მაქნა თქვამი, მაგრამ ძალიან მიყვარს ასეთი შებოლილი თევზი. თუ თევზი არ მინდა ან არ მაქვს, ძალიან მიყვარს ასევე ეს თუთი. ვაი, ძალიან მიყვარს ასევე უბრალოდ ეს თევზი, კარტოფილი და მჟავე კიტრი. ნახეთ. შებოლილი სკუმბრია, არ ვიცი. კიდევ ვისი სისუსტეა, ჩემს გადა ეს ხელს შეგვიშლის. და ჩავდგათ. აი ასე. აი ასე. და დავიწყოთ. ეს არის ფანტასტიკის სფერო. ეს არის საოცრება. და იდა ჩემს უთხარი და არაო. ეგ სასარგებლო არ არისო. მეტა შებოლილიაო. მაგრამ он чем же сюда ртя. მინდა რამდენიმე თვეში ერთხელ. მაგრამ როცა ის მინდა машин სხვა რაფერი არ მინდა. თუ ხართ კომპრეს მოყვარულები, კომენტარებში გამომეხმაურეთ. დამარილებულს რაღაც ვერ დაუმუღამე. თქვენი არ ვიცი. დაწერეთ კომენტარებში. თქვენ მოგწონთ თუ არა დამარილებული ვერსია? ხა მეგონა და აღმოჩნდა კამა. ზუსტად ღამე არ მეძინებოდა და ჩავწერე საფხურის ვიდეოები. სადაც ის ამბობს, რომ
ჩვენ საჭმელთან უნდა დავრჩეთ მარტო. დავჭამოთ ხელით. რომ ასე ენერგეტიკულად ძალიან კარგად ვგრძნობთ საჭმელს. და რაც არ იჭმება, იმას არ შევჭამთ. მე არ ვიცოდი. მაკუთხე და არასდროს არ მიფიქრია. მაგრამ ყოველთვის მიყვარდა ხელი ჭამა. ასე რომ ეხლა გადავწყვიტე მაქსიმალურად ეს ჭამოთ შეიძლება ხელით, ყველაფერი ჭამო ხელით. ასე რომ არ მესმის ადამიანებს რატო აღიზიანებთ სხვა ადამიანები როგორ ჭამენ ხელით თუ ფეხით თუ ჩანგრით. მე მიყვარს ხელის ჭამა, მაგრამ არასდროს არავისთვის არ მიმითითებია, რომ იცი რა, ასეა სწორი და შენც ასე გააკეთე. იმიტომ რომ პატივცემ ადამიანს პირად საზურებს. სამწუხაროდ ზოგი ასე არ არის. ანუ ვერ ხვდება ამდენს. და სასაცილოა ხოლმე კიდე ის, რომ სწორედ ესეთი ადამიანები გესაუბრებიან კულტურაზე. მე ყოველთვის ძალიან მიყვარდა, როცა ვუყურებდი როგორ ჭამენ ადამიანები გემრიელად. უფრო მეტიც ბავშვობაში ძალიან უჭმელი ბავშვი ვიყავ, საერთოდ არაფერს არ ვჭამდი. მართლა. ანუ მთელი დღე შემეცო მეჭამა მხოლოდ სამი ნაჭერი ყველი. ან მარილიანი ალუჩა. და ახლა შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, როგორ ღელავდნენ ჩემზე ბებია ბაბუა, ძველი თაობის ხალხი, რომელსაც მიაჩნდა, რომ ბავშვი თუ კარგად ჩაკურატებული არ არის, ესე იგი ცუდად არის საქმე. და ერთადერთი, როცა მე მიტყუებდნენ მაგიდასთან, ეს იყო, როცა მოდიოდნენ ჩვენთან სხვა და სხვა ადამიანები. იმ პერიოდისთვის პაპა ჩემი იყო, ანუ ცუდად. ფიზიკური საქმის გაკეთება არ შეეძლო. სოფელში კიდე მოგეხსენებათ ბევრია. საქმე. და ამიტომ ეძახოდნენ ხოლმე იმ ადამიანებს, რომელსაც შედავით უჭირდათ. და აძლევდნენ ფულს პლუს უმას პრინციპებიდან სადილით. ვერ წარმოიდგენთ, როგორ მიყვარდა მათთან დაჯდომა, მოსმენა. რას ლაპარაკობდნენ, როგორ ლაპარაკობდნენ, ყურება როგორ ჭამდნენ.
წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება ჭამოს სოფელში ნამუშევარ ადამიანმა, რომელსაც სახლში საჭმელი ცოტა აქვს, უჭირს ძალიან. ოთხმოცდაათიან წლები იყო ბოლოს და ბოლოს. ჭამდნენ გემრიელად, ხელებით. აყოლებდნენ სასმელს, კახეთი იყო, ღვინის სამშობლო. ყვებოდნენ ცის და ბარის ამბებს. თავიდან მიშლიდნენ ჩემები. უნდა ჯდომას, უნდა ჭამას იქ. რადგან გოგო ვიყავი. მაგრამ მერე რო შეამჩნიეს, რომ ეს უჭმელი ბავშვი სხვები შემკუა, ჭამდა, როგორ ჭამენ სხვები, მერე აღარ მეშლიდნე. ბავშვობიდან რომ გავიხსენო, აი მაგას აქში საჭმელი არ იყო, რომელიც მიყვარდა. მარტო ყველი, ანუ სადილი, კერძი. კერძი არ მიყვარდა არაფერი. იყავით ალბათ ბავშვობაში, ჩემსავით თქვენს. ზოგი. ჩემი ბებია და პაპა შენატრობდნენ ხოლმე ჩემ კლასელებს. რომელიც მაგალითად დაბადების დღეზე ისე გემრიელა ჭამდნენ. ყველანაირ საჭმელს, მე კიდევ ვაფშე არაფერს. რა იცოდნენ, რომ დიდობაში ავინაზღაურებდი. თორე ასე აღარ ინერვიულებდნენ. როგორ არის ასეთი გემრიელი? ფანტასტიურია. სხვათა შორის თევზი ძალიან სასარგებლოა, თუ გიყვართ. შებოლილი ყველაზე ნაკლებად. თევზის ქონი სასწაულებს ახდენს. კანისთვის საოცრება, თმისთვის ვიცი ადამიანები, რომელიც წლების განმავლობაში სვავენ, რომელსაც ძალიან კაი შედეგები აქვს. ღმერთო, რა გემრიელად ჭამენ. ე
ერთ-ერთი რამე დამაკლდა. ერთი ნაჭერი ყალია აი ამასთან, მოიცად. Кудди. Квалис кудди миყვარს ძალიან. Ахла. Ну шевчам. Хмельцул гонсат ძალიან ხდება. Картофели. Ваше там я вам до кавыкант карет. А вот уже это не да, чем деги захян. Вихедем. Агет чома. Боже, ты стыло бар мне выхерем, да, замбер, что я. Я сила панта стыло и халху. Чамет кем риелат. Рекорд ткен, кем риелы бацисен. Да, валам, тавис тепс не хедас. Стыло пьян над кваме. Ასე რომ დავნერგოთ საჭმელთან კონტაქტი ხელით, როგორც სათქურუმ თქვა, ხელის სისუფთავე ყოველთვის ჩვენს ხელთა და ჩანგლის ყოველთვის ჩვენს ხელთ არ არის. მართლა კარგი იყო. რატო იყო ასეთი კარგი? მე ვთქვი რომ ადამიანმა ყოველთვის ესე ძალიან გემრიელად უნდა ჭამოს. აბა ეს რა აზრი აქვს? ძალიან მიყვარს ცხელი უშაქრო ჩაი. ამ ყველაფერს მე ყოველთვის რა ვჭამ ტკბილს. ტკბილის მერე მინდება მლაშე, მაგრამ არასდროს მლაშეს მერე არ მინდება ტკბილი. არა, შეიძლება ზოგჯერ მომინდეს, მაგრამ ძალიან შუათ თან. მოკლედ, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. ვისაც მოგეწონათ, დალაიქეთ. გამოიწვიეთ არხი თუ აქამდე ეგ არ გაგიკეთებიათ, მე ძალიან მიყვარხართ. კოცნით, გეხოვით და დროებით გემშვიდობებით. ბაგა.